საქართველოს საპატრიარქოში თეოლოგიის სადისერტაციო საბჭო შეიქმნა. გადაწყვეტილება დღეს საპატრიარქოში გამართულ კონფერენციაზე მიიღეს, რომელსაც საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი და საქართველოში სტუმრად ყოფი სხვადასხვა ქვეყნის სასულიერო პირები ესწრებოდნენ. თეოლოგიის დოქტორის წოდება სასულიერო სფეროში მოღვაწე 10 მეცნიერს მიენიჭა, მათ შორის მიტროპოლიტ იოანე გამრეკელს, პროტოპრესვიტერს გიორგი ზვიადაძეს, დეკანოს მიხეილ ბოტკოველს, დეკანოს მიქაელ გალდავას, დეკანოს გიორგი გუგუშვილს, არქიდიაკონ დემეტრე დავითაშვილს, ასევე ედიშერ ჭელიძეს, სერგო ვარდოსანიძესა და გიორგი ანდრიაძეს. Будут обсуждаться темы. Საქართველოსა და რუსეთის საპატრიარქოებს შორის უახლოვეს ხანებში დაგეგმილ შეხვედრაზე ჩვენ ეკლესიებს შორის არსებულ საკითხებს განვიხილავთ. სრულიად მართლმადიდებელთა ეკლესიის როლი ჩვენს ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესია.